რუსთაველის გამზირზე ათასობით მოქალაქე კვლავ შეიკრიბა მიუხედავად საკმაოდ ცივი და ძლიერი ქარის მიუხედავად, ასევე პერიოდულად თოვლჭყაპის მიუხედავად. რჩებიან მოქალაქეები საქართველოს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე და გააგრძობენ გულწრფელ პროტესტს უკვე მე-16 დღეა უცვლელი მოთხოვნებით, სამი მოთხოვნით. ერთი არის ხელახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება, მეორე არის უკანონოდ დაკავებულთა დაუყოვნებლივ გათავისუფლება და მესამე ქვეყნის დაუყოვნებლივ დაბრუნება ევროინტეგრაციის გზაზე. მოქალაქეები მიიჩნევენ, რომ ქვეყანა ამ წუთებში და ამ დღეებში არის ძიმე პოლიტიკურ კრიზისში და სწორედ ხელახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება გამოიყენს ქვეყანას ამ ძიმე პოლიტიკური კრიზისიდან. აქ დღეს მთელი დღის განმავლობაში მოდიოდნენ სხვადასხვა საზოგადოებრივი სფეროს წარმომადგენლები და გამოხატავდნენ პროტესტს შექმნილი მდგომარეობასთან დაკავშირებით. დღეს მთელი დღის განმავლობაში იყო ფაქტობრივად გადაკეტილი რუსთაველის გამზირი და ახლაც პერიოდულად ემატება მოქალაქეთა სხვადასხვა ჯგუფი რუსთაველის გამზირს. ცოტა ხნის წინ აქ იყვნენ დემონსტრანტები, რომლებმაც ჩაიერეს საქართველოს სახელმწიფო დროშით, გაშალეს საქართველოს სახელმწიფო დროშა და ისინი პერიოდულად ჩადიან თავისუფლების მოედნის მიმართულებით, წრეს აკრწყავენ მოედანს, სადაც თბილისის მერიის ინიციატივით მოწყობილია საახალწლო დეკორაციები, წარწერით გამარჯვებებით სავსე ქალაქი და სკანდირებენ სხვადასხვა შეძახილს. სკანდირებენ, რომ საქართველოს ერთადერთი ნათელი მომავალი არის ევროპაში, ევროინტეგრაცია არის ერთადერთი გამოსავალი ქვეყნის სტაბილურობის და მშვიდობის უზრუნველსაყოფად და სწორედ ამ წუთებში მათ ჩაიერეს რესპუბლიკის მოედნიდან კვლავ თავისუფლების მოედნის მიმართულებით. მათთან ერთად ასევე იყვნენ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, მათ შორის კულტურის სფეროს წარმომადგენლები, განათლების სფეროს წარმომადგენლები, რომლებმაც სხვადასხვა ლოკაციაზე თბილისში ასევე მოაწყეს დღეს არაერთი საპროტესტო ცვლილობა. ჩვენთან საუბარში რესპონდენტები და აქ შეკრებილი მოქალაქეები აცხადებენ, რომ ხვალინდელი დღე, როდესაც ქართული ოცნება აპირებს პრეზიდენტის არჩევნების ჩატარებას, სამასკაციანი კოლეგია აირჩევს ახალ პრეზიდენტს და ეს სავარაუდოდ იქნება მიხეილ ყავლაშვილი, როგორც ერთადერთი საპრეზიდენტო კანდიდატი. აცხადებენ, რომ ხვალ დილიდან აქ დგომა არის მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებმა დაიცვან ქვეყნის კონსტიტუცია, ის რაც რეალურად არა მხოლოდ მოქალაქეების, არამედ სახელმწიფოს პირდაპირი მოვალეობა და ვალდებულებაც არის. მე მგონი ყველა მიხვდარია. ისინი წყალწაღებული ხავს ეკიდებაო. ეს ხავსი მაგათ ვერ გადაარჩენს, ზალადობა ვერ გადაარჩენს. დღეს 21 საუკუნეა, ეს არ არის 37 წელი, რომ ყველა დახვრიტონ და დახოცონ და დაჟიჟო. არ ყოფნით ეგ რესურსი მაგათ. ვერ განახორციელებენ ამ ზაკრას, რომ ყველა აიყვანონ ესე იგი იმ დონეზე, რომ ასის ახრიდან არ გამოდის. ნებისმიერი ასაკის, ნებისმიერი პროფესიის კაცი უკვე გათვითცნობიერებული აქვს, რომ ამათთან სხვა გზა არ არსებობს. უნდათ რომ ჩაგძირონ ბოლომდე, მაგრამ ფიზიკის კანონები აუწყდებათ, რომ ყველა ჩაძირულ სხეულზე არსებობს ამ მომგდები ძალა. მოქალაქეების დგომა ამ წუთას უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ დღეს ქვეყანა გვაქვს გადასარჩენი ფაქტიურად. დღეს ქვეყნის ბედი დგას ასწორზე, გვიდგას ჩრდილოეთი და გვიდგას დასავლეთი და აი ამ ორ შორის გვიწევს არჩევნის გაკეთება. როგორც ხედავთ, აგრეთვე 16 დღე მე მიგრანტი ვარ და აი ამ იმის გულისთვის ვარ დღეს ვიმყოფები აქ, უკვე მე-11 დღეა ვიმყოფები აქ. და მინდა ყველას მოუწოდო, ყველას საქართველოში მაცხოვრებელს, ემიგრანტებსაც მინდა მოგიწოდოთ, რომ დღეს საქართველოს ჭირდებით ისე როგორც არასდროს და ყველას მოგიწოდებთ, ჩამოდით და ყველამ ერთად გავაგრძელოთ ბრძოლა და ყველამ ერთად ვიხსნა ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა. და ამიტომ ყველა ემიგრანტის სურვილი და ოცნება არის სამშობლოში დაბრუნება და სამშობლოს ჭირდებით დღეს და აი ეს ჩვენი ოცნება რომ განხორციელდეს, აუცილებლად უნდა ვიდგეთ დღეს აქ რუსთაველზე. მე ვფიქრობ, რომ აი ზუსტად მე-16 დღემ გამოაჩინა, რომ აქ ხალხი არასოდეს არ დაიღლება. პირადად მე, ჩემი სამეგობრო, თავისი ოჯახებით და მთლიანად ასე ვიტყვი, გონება გახსნილი საქართველოს აქ არის და არა მარტო აქ, თბილისის სხვადასხვა ქუჩებში, სხვადასხვა ქალაქებში და ფიქრობ, რომ ეს პროტესტი აუცილებელია. თან ცივილური ფორმით, ერი სხვანაირ ზრდას განიცდის აი ამ პერიოდში და ფიქრობ, რომ მთავრობა უნდა დაფიქრდეს უფრო ხშირად და მიიღოს გადაწყვეტილება ისეთი, რომელიც აი ამ ხალხს თვითონ კმაყოფილს გახდის და ფიქრობ, რომ მთავრობა უნდა ემსახურებოდეს ხალხს. ისინი ელოდებოდნენ ჩვენი მხრიდან, ხალხის მხრიდან ვიცით რომ ძალადობას, ეს როგორც 90-იან წლებში მოხდა, ჩვენ ნახეთ რომ ხალხი ცივილური ფორმით გამოხატავს პროტესტს, ეს პროტესტი არ განელდება, იმიტომ რომ ჩვენ
ადაპტაცია ევროპაში არ გჭირდება. ჩვენ ევროპის ნაწილი ვიყავით და ვართ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აი ამ მოვლენებიდან უნდა დავინახოთ ის არის რომ ალბათ პირველად ეს არის ასეთი ხანგრძლივი სპონტანური გამოხატულება ხალხის განწყობის. ყოველგვარი პარტიული სხვა ჯგუფების ორგანიზების გარეშე. და ყველაზე კიდევ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ აბსოლუტური უმრავლესობა ამ ხალხის არიან ახალგაზრდები. ისინი ხედავენ რომ მათ უნდა იბრძოლონ საკუთარი მომავლისთვის, ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრების უფლებისთვის. და ასეთი ხალხის დამარცხება ძალიან ძნელია. ქვეყანაში და განსაკუთრებით თბილისში, საქართველოს დედაქალაქში მიმდინარე ფართომასშტაბიან დემონსტრაციებს მოქალაქეები ფაქტობრივად ისტორიულს უწოდებენ, რადგან მიაჩნიათ, რომ ასეთი ხალხმრავალი საპროტესტო აქციები, როდესაც ფაქტობრივად ყველა საზოგადოებრივი სფერო გაერთიანდა საერთო მიზნის გარშემო, ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად, ქვეყნის უახლეს ისტორიაში არ ყოფილა. მე-16 დღესაც ათასობით მოქალაქე იკრიბება რუსთაველის გამზირზე საქართველოს პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე. მათი უკმაყოფილების კიდევ ერთი მიზეზი არის საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარედ აღმართული საახალწლო ნაძვის ხე, რომლის საზეიმო ანთებას თბილისის მერია ანონსებს ხვალ საღამოს 19 საათიდან მოქალაქეები პროტესტის ნიშნად მიდიან საახალწლო ნაძვის ხესთან და დამცავ ჯებირზე ტოვებენ სხვადასხვა საპროტესტო გზავნილს, რომ არ შეეგუებიან ქვეყნის ოკუპაციას, ქვეყნის რუსეთიზაციას, არ დაუშვებენ საქართველოს ევროპული გზიდან გადახვევას, ტოვებენ იქ საქართველოს ევროკავშირის და საქართველოს პარტნიორი სახელმწიფოების თუ გაერთიანებების დროშებსა და სიმბოლიკებს და ამ ფორმით გამოხატავენ უკმაყოფილებას. რაც შეეხება საპროტესტო აქციის მიმდინარეობას, დღეს აბსოლუტურად მშვიდობიანად მიმდინარეობს პროტესტი. ხმაურიანად, თუმცა მშვიდობიანად, აქ სამართალდამცველები უშუალოდ პარლამენტის წინა ტერიტორიაზე არ გამოჩენილან. ჭიჭინაძესა და 9 აპრილის ქუჩებზე რამდენიმე წუთის წინ შეინიშნებოდა საპატრულო პოლიციის ეკიპაჟების გადაადგილება. მათ მანქანებით ჰქონდათ ჩაკეტილი პარლამენტის ზედა ასასვლელისკენ მიმავალი გზა, სავარაუდოდ პრევენციის მიზნით, რომ აქციის მონაწილეებს, რომლებიც მარშით მოემართებოდნენ რესპუბლიკის მოედნიდან თავისუფლების მოედნის მიმართულებით და ცოტა ხნით გაჩერდნენ საქართველოს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, არ გადასულიყვნენ საკანონმდებლო ორგანოს გვერდითა შესასვლელებთან და საბოლოოდ სავარაუდოდ უკანა შესასვლელთან. სამხრივ საპროტესტო აქცია მშვიდობიანად მიმდინარეობს. მოქალაქეები აცხადებენ, რომ ხვალაც დილიდან აპირებენ შეკრებას პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. სხვა მოქალაქეებს, სხვა სფეროს წარმომადგენლებსაც მოუწოდებენ გაფიცვისკენ, მოუწოდებენ, რომ შეუერთდნენ მათ საერთო პროტესტს, რათა ახლა წყდება მათი შეფასებით ქვეყნის დამოუკიდებლობის, ქვეყნის სუვერენიტეტის და თავისუფლების ბედი. ასევე აცხადებენ, რომ მიუხედავად საკმაოდ სუსხიანი და ქარიანი ამინდებისა, ისინი არ შეწყვეტენ ბრძოლას და ხვალ დილიდან იკრიბებიან, რათა მშვიდობიანად გააპროტესტონ ქვეყანაში მიმდინარე შექმნილი მდგომარეობა და ასევე ხვალ დაგეგმილი პრეზიდენტის არჩევნები, რომლის ჩატარებასაც ქართული ოცნება 300 კაციანი კოლეგიით გეგმავს.